ეს თავდასხმაა ქართულ სახელმწიფოზე და სწორედ აბუჩა თაგდება ხდება ქართული სახელმწიფოს. იმიტომ რომ აი ქართულ სახელმწიფოს ხო ცეთა ეს რუსული სტერეოტიპი, კლიშეები არის, ყველაზე ცუდ რუსულ პროპაგანდისტული კლიშეები რა არის, რომ ვიღაც ქართველი რა არის, აულაშებიანი კაცი, რომელიც არის ცოტათი უტვინო და ოღონდ აი კარგად მღერის და პორმარილებზე ძალიან ხშირად კვატიჟებს. და არა ადამიანი, რომელსაც სახელმწიფოს აღშენებლობა შეუძლია. აი ეს არის სახელმწიფო. ანუ თქვენ ამბობთ, რომ სალომე ზურაბიშვილს არ შეერა სახელმწიფოს იდეის? მე ვიმახსოვრო ესა.